გამარჯობა. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის თემა არის პოზიტიური ექსტერნალობა. ეს შეიძლება სიტყვათა წყობა ბევრ თვეთაგანს არაფერს ეუბნება, თუმცა ჩემთვის ეს საკითხი არის ერთ-ერთი საინტერესო, რაზეც ხშირად ფიქრობ ხოლმე და ამ შეხვედრას შეიძლება უფრო ხმამაღლა ფიქრების გაზიარება ეწოდოს, ვიდრე ლექცია და შევეცდები აგიხსნათ და წარმოგიდგინოთ რა არის დილემები, რის გამოც მე ეს თემა მაინტერესებს. Ну, პირველ რიგში ექსტერნალობაზე რო ვისაუბროთ, ეს საკმაოდ ცნობილი ფენომენი არის ეკონომიკაში, ეს არის გვერდითი ეფექტები, გარე ფაქტორები, რომლებიც რომელიღაცა ეკონომიკური აგენტის ქმედებას მოყვება. ჩვენ ეგრეთ წოდებული სოციალური არსებები ვართ, როდესაც ჩვენ მოქმედებთ რაღაც მიზნისათვის, ამ ქმედებას ახლავს თან თამდევი გვერდითი მოვლენები, რომლებიც სხვა მესამე პირებზე ახდენს გავლენას. Ну, მაგალითისთვის ვთქვათ, მე სახში უკრავ ფორტეპიანოზე, ჩემ ინტერესს ვიკმაყოფილებ, ან ვარჯიშობ, ან ვასრულებ რაღაც ნაწარმოებს, ჩემ მეზობელს ესმის მუსიკის ხმა, რომელიც შეიძლება მისთვის ან საინტერესო და სასიამოვნო იყოს, ან შეიძლება შემაწუხებელი იყოს, ხო? თუ წარმოვიდგენთ, რომ ჩემს მიერ შესრულებული ნაწარმოები, რაშიც მე პირადად ეჭვმეპარება ჩემ შემთხვევაში, სასიამოვნოა ჩემი მეზობლისთვის, ეს ფენომენი იქნებოდა პოზიტიური ექსტერნალობა. ანუ ჩვენ რაღაცას გამიზნულად ვაკეთებთ, მაგრამ ამას აქვს შედეგები, რომლებიც არ იყო გამიზნული. თუ კი ჩემს მიერ შესრულებული მუსიკა ზედმეტად ხმა მაღალია, ან ჩემს მეზობელს იმ მომენტში განწყობა არ აქვს, ან სხვა ამოცანები აქვს თვითონაც უნდა შეასრულოს ნაწარმოები, ეს იქნებოდა, ასე ვთქვათ, ნეგატიური გავლენა მასზე და ამას დავარქმევდით ნეგატიურ ექსტერნალობას. ანუ ჩვენი ქმედებიდან გამოწვეული გაუმიზნა შედეგი, რომელიც სხვა პირებზე ახდენს გავლენას, ხო? ეკონომიკაში ძალიან, ასე ვთქვათ, ფართოდ არის გავრცელებული და არა მარტო ეკონომიკაში, საზოგადოებრივ ცხოვრებაში ნეგატიური ექსტერნალობების ფენომენი და ხშირად ეს ნეგატიური ექსტერნალობები არის ასოცირებული განსაკუთრებულად გარემოს დაცვასთან, ხო? მაგალითისთვის, რომ ვთქვათ, როდესაც მე მივდივარ მანქანით ჩემ საქმეზე, ვასრულებ რაღაც ქმედებას, მაგრამ ჩემ მანქანას აქვს გამონაბოლქვი და ამ გამონაბოლქს შეისუნთქავს ადამიანი, რომელიც არაფერ კავშირში არ არის იმ მიზანთან, მანქანის გადაადგილებასთან, რომელსაც მე ვასრულებ, ხო? თუმცა მეორე მხრივ რო შევხედოთ, შეიძლება მანქანით მე მიმყავს შვილი სკოლაში იმისთვის, რომ უკეთესი განათლება მიიღოს, თუმცა ჩვენ საზოგადოება ასევე შეთანხმებული ვართ, რომ განათლების მიღებას, კონკრეტული ადამიანის მიერ განათლების მიღებას გააჩნია პოზიტიური ექსტერნალობაც. ანუ საზოგადოებისთვის ერთი დამატებითი განათლებული ადამიანი არის დადებითი მოვლენა, ხო? თუმცა ამ გზავრობას, რომელიც მე აღწერე, აქვს შედეგად შეიძლება ვთქვათ ორი შედეგი. ანუ პოზიტიური ექსტერნალობა, რომ ვიღაცა იღებს განათლებას და საზოგადოებას ემატება ერთი განათლებული ადამიანი და საზოგადოების სხვა წევრებს ამაში პრინციპში წვლილი არ აქვთ, ხო? არც სკოლაში წაუყვანიათ, არც განათლების თანხა გადაუხდიათ, ისე პირდაპირ მნიშვნელობით, და ამავე დროს აქ შეიძლება ჰქონდეს ნეგატიური ეფექტი, გვერდითი ეფექტი, ანუ ნეგატიური ექსტერნალობა, რომ აი ამ გზავრობის შედეგად დაბიძურდა, ასე ვთქვათ, გარემო და ვიღაცისთვის ეს
ნეგატიური მოვლენაა, ხო? ზოგადად ჩვენი ყველა ქმედება შეიძლება დავიდეს იქამდე, რომ გარდა იმ მიზნისა, რომელსაც ის ემსახურება, გააჩნდეს პოზიტიური და ნეგატიური ექსტერნალობები და არის ესეთი დილემა, როგორ შევაფასოთ ეს, ხო? აი მე რო, რა ვიცი, მუსიკას ვასრულებ, მე სხვას რა, რატო უნდა შევაწუხო, ხო? ან მე რომ რაღაც საქმეზე მივდივარ, თუნდაც ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე იყოს, თუ კი გარემო ბინძურდება, ეს რაღაცნაირად უნდა იყოს, ასე ვთქვათ, დაბალანსებული რაღაცით, ხო? და საბოლოო ჯამში, ასე ვთქვათ, ტენდენცია არის იქითკენ, რომ ნეგატიური ექსტერნალობები უნდა რაღაცნაირად დაჯარიმდეს, ხო? ჩვენ თუ ვიღაცას ვაწუხებთ ხმამახალი მუსიკით, არც შეიძლება აღკვეთონ ჩვენი, ასე ვთქვათ, ეს ქმედება, ჩვენ თუ მანქანიდან, ასე ვთქვათ, გამონაბოლქს გამოვტყორცნით, ესეც რაღაცნაირად უნდა იყოს ანაზღაურებული, თუ კი ხე გვინდა რაღაც მიზნით საკუთარ ეზოში მოვჭრათ, ეს, ასე ვთქვათ, არ უნდა იყოს ასე მარტივად დაშვებული და ამ მიმართულებით თითქოს, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი აზრი და ეკონომიკური ლოგიკაც თითქოს ჩამოყალიბებულია. მაგრამ როგორც თქვი, მეორე მხარეს თითქმის ყოველთვის, ან გამორიცხვის გარეშე, არსებობს პოზიტიური ექსტერნალობები, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც ქმედებას, როდესაც პოზიტიურს ვაკეთებთ, ძალიან უცნაური იქნებოდა, რომ იმ რაღაც მიზანს არ ყავდეს, ასე ვთქვათ, არაპირდაპირი ბენეფიციარები, ხო? და ყოველთვის მე დგება დილემა, რა უფრო მეტი არის, ხო? პოზიტიური შედეგები, რომლებიც ჩვენ ქმედებას მოყვა, თუ ნეგატიური შედეგები, რომელიც ჩვენ ქმედებას მოყვა, ხო? ეხლა გლობალურად რო შევხედოთ, პასუხი არის ნათელი. ანუ თუ კი ჩვენ შევთანხმდებით იმაზე, რომ კაცობრიობის, ცხოვრების დონე, კომფორტი, ჯანმრთელობა უმჯობესდება, ანუ ზოგადად, ხო, რომ შევხედოთ, არ ვიცი, 100 წლის წინ ამ მდგომარეობაში ცხოვრობდა კაცობრიობა და დღეს რა მდგომარეობაში ცხოვრობს, ჩვენ ნახავთ, რომ კაცობრიობა აშკარად ზოგადად სტატისტიკურად უკეთ ცხოვრობს, ხო? ჩვენ უფრო დიდხანს ცხოვრობთ, ჩვენი და ჯანდაცვის სისტემა უკეთესია, ჩვენ უფრო განათლებულები ვართ, ჩვენი ცხოვრების კომფორტი ბევრად უფრო მაღალია, ბევრი რამ, რაც დღეს საშუალო მომხმარებლისთვის ხელმისაწვდომია და ჩვეულებრივ საყოფაცხოვრებო კომფორტს წარმოადგენს, 100 წლის წინ შეიძლება ყველაზე მდიდარი ადამიანისთვისაც კი არ ყოფილიყო ხელმისაწვდომი. ამიტომ გონია ამაზე, ასე ვთქვათ, უნდა შევთანხმდეთ, რომ კაცობრიობის ცხოვრება ბევრად უფრო საამურია, ვიდრე 100 წლის წინ იყო. ან ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ ის კაცობრიობის მილიარდობით ადამიანი, რომელიც რაღაცას აკეთებს და ამითი გავლენას ახდენს შეუგნებლად არაპირდაპირ სხვა ადამიანების ცხოვრებაზე, საბოლოო ჯამში პოზიტიურად ჯამდება. ანუ საბოლოო ჯამი რომ ყოფილიყო ნეგატიური, ანუ უარყოფითი, ხო? ჩვენ პროგრესი კაცობრიობას არ გვექნებოდა, ხო? და რახან პროგრესი გვაგდა, ეს ფაქტ უტყუარია და გაზომვადია და ციფრებში გამოიყენება და ჩვენ, ასე ვთქვათ, დადებითი ბალანსი გვაქვს ამ გავლენების, ეს ნიშნავს, რომ პრინციპში ადამიანების ქმედებიდან, იმიტომ რომ როგორ წესი ეს არის გამიზნული კეთილი მოტივებით და, ასე ვთქვათ, კეთილი მიზნებით, ხო, ბალანსი არის საბოლოო ჯამში პოზიტიური, ხო? ამიტომ ჩვენ შეგვეძლო, ასე ვთქვათ, ამ დასკვნით, თუ კი ამას ვეთანხმებით, თავი დაგვეწნაები და გვექნა, ნუ ხდება, ანუ არის ნეგატიური შედეგები, არის პოზიტიური ექსტერნალობები, საბოლოო ჯამში თუ თანხმდებით, რომ ეს,
ასე ვთქვათ, არ წარმოადგენს კაცობრიობისთვის, ადამიანის განვითარებისთვის, საზოგადოებისთვის პრობლემას, მოდით ეს ასე ვთქვათ, განტოლების ამოხსნის დილემა გადავდოთ, დავივიწყოთ და შევთანხმდეთ, რომ ნუ რაც არ უნდა იყოს საბოლოო ჯამში საბოლოო ბალანსი იქნება პოზიტიური. თუმცა ეს ასე არ ხდება და მეცდები ახსნა ეს რატო არ ხდება ესე და რატო არ ვეგუებით ჩვენ ამ დასკვნას. იმიტომ რომ ეს ქმედებები არის ასე ვთქვათ განაწილებული დროში და სივრცეში. ხო? და რომელიღაც კონკრეტულ მომენტში ადამიანებს აინტერესებთ, როგორია ეს ბალანსი, აი კონკრეტულ შეზღუდულ ტერიტორიაზე სივრცეში ან კონკრეტულ დროში, ხო? ახლა იგივე მაგალითი რომ ავიღო, მე თუ მუსიკას ვასრულებ ვიღაცისთვის, ეს კალიფორნიაში შეიძლება იყოს მხოლოდ ნეიტრალური ან პოზიტიური. მაგრამ ჩემი მეზობლისთვის ეს ასე ცხადი არ არის. იგივე დადებითი, ასე ვთქვათ, გავლენის შემთხვევაში, პოზიტიური ექსტერნალობის შემთხვევაში, ეს ვიღაცისთვის შეიძლება პოზიტიური ექსტერნალობა იყოს, მაგრამ ზოგადად შეიძლება მინიმუმ ნეიტრალური იყოს. ან რაღაც ნაწილში, ან რაღაც ადგილას, ან რაღაც დროს შეიძლება მოკლე მონაკვეთში ან შეზღუდულ სივრცეში ეს ნეგატიურადაც კი იყოს აღქმული. ამიტომ ეს დილემა ყოველთვის დგას, როგორ შევაფასოთ მოცემულ დროში და შეზღუდულ სივრცეში ჩვენი ქმედებით გამოწვეული გავლენა სხვა ადამიანებზე, რომლებიც ამ ქმედებაში არც მონაწილეები არიან, არც ბენეფიციარები არიან და არიან უბრალოდ ასე ვთქვათ გავლენის, ამ ქმედების გავლენის ქვეშ. და როგორც აქამდე საუბარში აღნიშნეს, საკმაოდ ისეთი კაფიო ტენდენცია არის, რომ შეფასდეს ნეგატიური გავლენები და ის მოქმედებები, რომლებმაც და ის მოქმედი პირები, რომლებმაც ასეთი გავლენა მოახდინეს, ზღონ ამისათვის, ანუ ანაზღაურება ამ ნეგატიური გავლენის უნდა მოხდეს. ამის მაგალითია ძალიან ცნობილი პრინციპი, რომელიც გარემოს დაცვაში არის, polluter pays. ხო? ანუ ჩვენ თუ რაღაცას გავაბინძურებთ, ჩვენ ამისათვის უნდა გადავიხადოთ. აი მაგალითად ამის შეიძლება არასწორი, შეიძლება არაპირდაპირი მაგალითი არის, რომ მაგალითად ჩვენ რო საწვავს ყიდულობთ, იმაში შედის აქციზი. ახლა გასაგებია, რომ შეიძლება პრაგმატული მიზნით ეს არის ბიუჯეტის შევსების საშუალება, მაგრამ ფილოსოფიურად ეს აქციზი არის ჩვენი გადასახადი გარემოს დაბინძურებაზე, ხო? ახლა აქ ბევრი საკამათო რამ შეიძლება იყოს, ხო? მე თუ გადასახადებს ვიხდი, შეიძლება ამაში იყოს მოაზრებული უკვე, რომ ეს ზიანი ავანაზღაურე, რატო არის ეს ზიანი, იმიტომ რომ არ ვიცი, მაგალითად არ ვიცი, სასწრაფო დახმარების მანქანა, რომელსაც გზავრი მიყავს, უბრალოდ პაციენტი მიყავს გადასარჩენად, რანაირად შეიძლება იყოს ასე ვთქვათ დაბეგრილი იმით, რომ ამ გზავრობის დროს გამონაბოლქვი წარმოიქმნა და ბევრი ასეთი ასე ვთქვათ მორალურიც, ეკონომიკურიც და შინაარსობრივი დილემაც, მაგრამ დავივიწყოთ ეს, გავამარტიოთ სიტუაცია და ჩავთვალოთ, რომ ნებისმიერი ასე ვთქვათ ჩვენი მიერ გავლილი კილომეტრი რაღაც ვიღაცას ზიანს ანიჭებს და შესაბამისად უნდა ანაზღაურებული იყოს მის მიერ, ვინც ეს ქმედება ჩაიდინა. თუმცა მეორე მხარეს ასეთი მკაფიო არ არის, ანუ ჩვენ საუბრისას აღვნიშნეთ, რომ როდესაც ჩვენ რაღაცას ვაკეთებთ, შეუძლებელია და თითქმის გამორიცხულია, რომ მხოლოდ ნეგატიური გავლენა ქონდეს და შეიძლება იყოს ძალიან ბევრი პოზიტიური გავლენაც, რომელიც ასე ვთქვათ დონორე, რომლის დონორებიც ჩვენ ვართ საზოგადოებისთვის, ხო? მაგალითისთვის
მოვიყვან რომ მაგალითად მე ავაშენე სახლი და იმ სახლს აქვს კარგი ფასადი, რომელიც ხალხს მოწონთ. ხო? ცხადია, ახლა ეს ჩემი შეიძლება პირადი ამბიციების დასაკმაყოფილებლათაც არის, ჩემი რეპრეზენტაციისთვისაც არის, რომ ჩემ კუთვნილებაში ყოფ სახლს კონდეს კარგი ფასადი, მაგრამ ადამიანები რომ დადიან, თუ მოწონთ, რა ვიცი, რაღაც განსაკუთრებულ შემთხვევაში ამან შეიძლება ტურისტის ყურადღება მიიქციოს, კიდე უფრო განსაკუთრებულ შემთხვევაში ამან შეიძლება რაღაცა ანსამბლის ეფექტი შექმნას და არ ვიცი, ამ ფასადის წინ კაფე გაიხსნას, სადაც ხავს უფრო მოწონს ტერასაზე დასკვნა, ვიდრე ეს შენობა და ეს ფასადი რო არ ყოფილიყო. ესე იგი, ჩემ და უნებურად მე, ასე ვთქვათ, შევქმენი პოზიტიური ექსტერნალობა, ანუ რაღაცა დადებითი გავლენა მოახდინე გარემოზე, ხო? და თუ დაუბრუნდებით იმ თეზის, რომ თუ კი ჩვენ ვამბობთ, რომ თუ ნეგატიური ექსტერნალობაა, მაშინ ჩვენ უნდა ვზღოთ, მაშინ იგივე ლოგიკით გამოდის, რომ პოზიტიური ექსტერნალობა უნდა იყოს ანაზღაურებული, ხო? რაც იდეაში, პრაქტიკაში არ არის და ჩემი საუბრის თემაც არის, რომ აი ამას მივაქციოთ ყურადღება და აი ამაზე ვთქვი, რომ აი ხშირად ფიქრობ ხოლმე ამაზე, რომ შეიქმნა ესეთი, ასე ვთქვათ, ნარატივიც, ფიქრის სტრუქტურაც, გადაწყვეტილების ლოგიკაც, რომ ხდება ნეგატიური ექსტერნალობების პრივატიზება და ხდება პოზიტიური ექსტერნალობების ნაციონალიზაცია. ანუ ეს რო აუხსნა, ანუ პრივატიზება ამ შემთხვევაში არის, რომ ჩვენ ვაკისრებთ ნეგატიურ ექსტერნალობებს, როგორც მაგალითებში აუხსენი, კონკრეტულ ადამიანებს, ანუ აგენტებს, რომლებმაც ეს ქმედება ჩაიდინეს. მაშინ, როდესაც თუ კი ამავე აგენტებმა, თუნდაც იგივე ამ ქმედებით ან სხვა ქმედებით შექმნეს რაღაცა დადებითი, ანუ პოზიტიური ექსტერნალობა, რითაც შეუზღუდავად სარგებლობენ სხვები, ამის ხდება ნაციონალიზაცია. ანუ ეს ჩვენ ყველას გვეკუთვნის, თუ კი ეს რაღაცა დადებითია და თუ კი ეს რაღაცა უარყოფითია, ეს ხდება, ასე ვთქვათ, კერძო. ხო? ანუ ეს დილემა არის, მე მგონი, ძალიან დიდი გამოწვევა ჩვენი ეკონომიკებისთვის გლობალურად, აქ არ არის საუბარი მარტო საქართველოს ეკონომიკაზე, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, დამკვიდრებული გვაქვს მიდგომა, რომ ნეგატიური ექსტერნალობების მიკუთვნება ხდება, ანუ პრივატიზება ხდება, ანუ უნდა კონკრეტულად ვიცით, ვინ უნდა ანაზღაუროს ეს, არ ვიცი, ჯარიმით იქნება, გადასახადით იქნება, აკრძალით იქნება, თუ რეგულაციით იქნება და ასევე თითქოს ლატენტურად შეთანხმებული ვართ, რომ თუ კი წარმოიქმნება დადებითი ექსტერნალობა, ეს პრინციპში გვეკუთვნის ჩვენ, ხო? და თქვენ ალბათ ბევრი თქვენთაგანი, თუ კი ეს საუბარი თქვენ, ასე ვთქვათ, გაგიღვიძებთ ინტერესს, ალბათ ბევრ შემთხვევას გაიხსენებთ, როდესაც მაგალითად უაპელაციო ხდება პოზიტიური ექსტერნალობების ნაციონალიზაცია. იმის გარეშე, რომ ვისი ქმედების, ინვესტიციის, ძალისხმევის შედეგადაც ეგ ექსტერნალობა შეიქმნა, მათ რაღაც ამის გამო ჩვენგან, ბენეფიციარებისგან, ანუ ვირთ სარგებლოთ ამის, რაღაცა ქონდეთ, ხო? Ну, ძალიან ისეთი მაგალითია, მითუმეტეს ამ დროს, მაგალითად სოციალური ქსელები, ხო? სოციალური ქსელები შეიქმნა როგორც კერძო ინიციატივა, კერძო კაპიტალით, კერძო რისკით, მაგრამ ამან იმის გარდა, რომ თვითონ ინვესტორებს, მეწილებს, მესაკუთრეებს, მენეჯერებს შეუქმნა წარმატების გამო ძალიან კარგი შემოსავალი, ბევრ ადამიანს შეუქმნა
პოზიტიური ექსტერნალობა, ხო? ჩვენ რაღაც მაგალითად, არ ვიცი, ჩვენ საკითხებს, საქმეებს ვაგვარებთ სოციალური ქსელით, ხო? და აი ამ სიკეთის გამო საზოგადოებას გაუჩნდა განცდა, მათ შორის უკვე საზოგადოებრივი მერე გადადის ხელისუფლებაზე, რომ მათ აქვთ რაღაცა უფლება ამ ქმედებაზე. ხო, მაგალითად, არ ვიცი, შეგვიძლია, არ ვიცი, ტვიტერი იქნება თუ გუგლი იქნება თუ ფეისბუქი იქნება. ვუკარნახოთ როგორ უნდა მოიქცენ, ხო? ფაქტიურად ხდება არა მარტო იმის ბენეფიტების და შედეგების პრივატიზება, ნაციონალიზაცია, არამედ ფაქტობრივად შეიძლება სრული არა, მაგრამ გარკვეული ელემენტების ნაციონალიზაცია ხდება, ხო? ну ავიღოთ მაგალითად უნივერსიტეტი, ხო? გასაგებია, რომ კარგი უნივერსიტეტები იქნება იდეის გარშემო, ხო? ეხლა სხვანაირად შექმნილი კარგი უნივერსიტეტები უცნობია, ხო? თუ არ არის სწორი და დიდი იდეა, კარგი უნივერსიტეტი ან სკოლა ნებისმიერი საგანმანათლებლო დაწესებულება არ იქნება, ხო? როდესაც ეს უნივერსიტეტი ან სკოლა იწყებს სწორად შესრულებას თავისი მისიის და კონკრეტულ სტუდენტებს, კონკრეტულ მოსწავლეებს აძლევს კარგ ცოდნას, ალბათ არაფერს გასაკვირს არ ვიტყვი თუ შეგახსენებთ, რომ საზოგადოებაში ჩნდება განცდა, რომ ეს, ასე ვთქვათ, მათი საკუთრებაა და უნდა შეძლონ რაღაცნაირად მაქსიმალურად გავლენა მოახდინონ ამ სიკეთეზე, რაც იდეაში შეიძლება კარგიც იყოს, იმიტომ რომ, რა ვიცი, განვითარებისთვის კარგია, რომ სხვების მოსაზრებები გაითვალისწინო, მაგრამ ამან შეიძლება ასევე შეზღუდოს ის ადამიანი, ის აგენტი, რომელმაც ეს იდეა დაბადა, შექმნა, განავითარა და შემდეგ ამითი მიიღო რაღაცა სარგებელი. ხო? ამიტომ აი მაგალითისთვის კიდე ვიტყვი, ხო? მაგალითად, მე ჩემ ეზოში დავრგე ხე, ხო? ნუ ჯერ ერთი ასე ვთქვათ, ეზო რომ აქ უკვე ინვესტიცია გავაკეთე, მე ასე ვთქვათ, დარგვაში რესურსი დავხარჯე, მათ შორის ტერიტორიის სახით ეზოში. შემდეგ შრომა ჩავდე იმისათვის, რომ ენერგი გავახარო, მე შრომა ჩავდე, რომ ეს მოუარო და წარმოვიდგინეთ, რომ ამ ხისგან რაღაც 100 წლის მერე დადგა შვენიერი მუხა, ხო? ეხლა ჩემმა შვილიშვილმა გადაწყვიტა, რომ ეს მუხა, ნუ, ხელს უშლის. ხო, არ საფთხეს უქმნის იქ ეზოში ვიღაცას, ან შეიძლება უბრალოდ პრაგმატულად ტერიტორია ჭირდება და ეს მუხა უნდა მოიჭრას. უმეტეს, ასე ვთქვათ, იურისდიქციებში და კანონმდებლობებში ეს ასე მარტივად ვერ იქნება საქმე. ხლა კი არის შენი ხე და სხვადასხვა საკანონმდებლო ფილოსოფიითაც, ასე ვთქვათ, ხე არის შენი უძრავი ქონების ნაწილი, მაგრამ შენ ასე ვერ განკარგავ. რატომ? კითხვა არის, რომ პასუხი ამ კითხვაზე არის, რომ ის, ასე ვთქვათ, ჟანგბადს გამოყოფს ის ხე, ან შეიძლება რაღაცა მემორიალური მნიშვნელობა აქვს იმის, რა ვიცი, ტოტზე, ოდესღაც ჩამოჯდა რომელიღაცა ინგილო გოგო ან რაღაც ამდაგვარი და ამიტომ მე, ასე ვთქვათ, ჩემი განკარგვის უფლება ამ ხეზე მეკარგება, იმიტომ რომ ის ქმნიდა პოზიტიურ ექსტერნალობებს, ჟანგბადის სახით იქნება თუ რაღაცა მემორიალური ნიშნულობის გამო და ამიტომ მე ამ ხეს ვერ მომჭრ. მაგრამ ამ დროს და მეტესობა საზოგადოება შეიძლება უაპელაციოდ დაეთანხმოს ამას. კი, სწორია, ესე უნდა იყოს, ხო? მაგრამ გვავიწყდება ის, რომ 100 წლის განმავლობაში
ეს მუხა, რომელიც ჩემი ძალისხმევის გარეშე არ იარსებებდა, გამოყოფდა ჟანგბადს. არავის ჩემთვის ეს, ასე ვთქვათ, პოზიტიური ექსტერნალობა, რომელიც მე, ასე ვთქვათ, შევთავაზე საზოგადოებას, შეიძლება შეუგნებლად, მაგრამ საბოლოო ჯამში ესე გამოვიდა, ჩემთვის ანაზღაურებული არ იყო. როგორც კი ამ პოზიტიურმა ექსტერნალობამ შეიძლება გადაინაცვლოს ნეგატიურ ექსტერნალობაში, ან განეიტრალდეს, ეს, ასე ვთქვათ, ნაციონალიზებული, ასე ვთქვათ, სიკეთე, რომელიც, ნუ, ესე უნდა იყოს ყველას ეკუთვნოდეს, ხდება ჩემი, ასე ვთქვათ, პასუხისგებლობა, რაც უნდა ამანაზღაუროდა. ალბათ სამართლიანი არ არის. ხო? და მეორე მხრივ, არც ვინმეს მაგალითად წაახალისებს, რომ ან იგივე ჩემ შვილიშვილს არ წაახალისებს, რომ შემდეგი მუხა დარგოს, იმიტომ რომ ეს, ასე ვთქვათ, ჩენი ქმედება შეიძლება შემოგიბრუნდეს ვალდებულებად, ხო? ან იმ მაგალითს, რომ დაუბრუნდეთ, რომელიც ცოტა ხნის წინ ვახსენე, წარმოიდგეთ, რომ იმ ჩემი სახლის ფასადი გახდა კულტურული მემკვიდრეობა. არქიტექტორი იყო ძალიან ცნობილი, აღმოჩნდა, რომ მე ძალიან ცნობილი, ან რაღაცნაირად უნიკალურია სხვა მიზნით და ეხა ჩემმა შვილიშვილმა გადაწყვიტა, რომ ეს რაღაც სახლი მოძველ და შიგნით, რა ვიცი, რაღაცა გასაკეთებელი, გადასაკეთებელი, ან სულ სხვანაირად ადგილი უნდა და გადაწყვიტა, რომ ეხლა ეს სახლი უნდა დაანგრიოს, ან მნიშვნელოვნად გადააკეთოს, ხო? ყველა ვიცით, რაც მოხდება, ხო? ჩაერთვება 1000 რეგულაცია, რომელიც მას ხელს შეუშლის, ან მნიშვნელოვნად შეზღუდავს ამ ქმედების განხორციელებაში, იმიტომ რომ ჩაითვალა, რომ ეს გარკვეული პოზიტიური ექსტერნალობა იყო, საზოგადოებამ ჩათვალა, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, კულტურული მემკვიდრეობა, ან კულტურულ მემკვიდრეობასთან მიახლოებული ნაგებობა და ამიტომ ამ ნაგებობაზე ქმედებები უნდა შეიზღუდოს, ხო? და როგორც წინა მაგალითში ვთქვი, ცხადია, განეიტრალებული იქნება ყველა ის პოზიტიური ექსტერნალობა, რომელიც ამ ფასადმა 10 წლეულის თუ 10 წლეულების, ან 10 წლის განმავლობაში გამოიწვია. აი, ვახსენე, რომ იქ კაფე გაიხსნა, იქ ტურისტები დადიოდნენ, მოწონდათ ეს შენობა და ეს კონტრიბუცია ჩემი საზოგადოებისთვის განეიტრალებულია და რჩება მე მხოლოდ, ასე ვთქვათ, ის ვალდებულებები, რომლებიც თავისთავად ამ პოზიტიური ექსტერნალობებისგან წარმოიშვა, ხო? როგორც ხვდებით, ესეთი სისტემა არ ახალისებს და მოტივაციას არ ქმნის იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი პოზიტიური ექსტერნალობა შევქმნათ. ანუ ჩვენი მიერ საზოგადოებისთვის მიწოდებული შეუგნებლად შემთხვევით გამიზნულობის გარეშე მიწოდებული სიკეთები თუ ხდება ჩვენი ვალდებულებები, შეიძლება დემოტივაცია მოხდეს ბევრი ასეთი ქმედების, ხო? მაშინ, როდესაც ზუსტად ვიცით, რომ თუ კი ჩვენ გვექნება ნეგატიური გავლენა საზოგადოების წევრებზე ან საზოგადოებაზე, ჩვენ ამისთვის უნდა გადავიხადოთ გარკვეული საფასური, შეიძლება მონეტარული იყოს, შეიძლება არ იყოს მონეტარული, ხო? ამიტომ არასწორი იქნება, რომ საზოგადოებამ იცხოვროს ამ, ასე ვთქვათ, გარემოში, ხო? ცხადია, კერძო ინტერესები, პირადი ინტერესები ყოველთვის გადაწონის იმას, რომ ჩვენ მიმოქმედოთ, რაღაცა შევქმნათ, ნაბიჯი გადავდგათ, თუმცა ეს დაშჯადი ბჭალებში თუ არ იქნება, ხო? ცხადია, ჩვენ უფრო მეტი мотиваცია გვექნება იმისათვის, რომ ესეთი ნაბიჯები უფრო თამამად გადავდგათ, უფრო რისკიანი იყოს, ხო? და აი აქ, ასე ვთქვათ, ეს მხოლოდ როგორც დილემა რო არ დავსახო და ცოტა გავყვე კიდევ, ასე ვთქვათ, ჩემ ფიქრებს, როგორ შეიძლება, ასე ვთქვათ, აი ამ დილემის პასუხი და გადაწყვეტის მოძებნა.
არის ეგრეთ წოდებულ ნეგატიურ გადასახადში. Negative გადასახადი არის Milton Friedman-ის იდეა, რომელიც რეალურად თავის ორიგინალში ნიშნავდა იმ ხალხისთვის, ასე ვთქვათ, გადახდილი გადასახადი ფულის დაბრუნებას, რომლებიც, ასე ვთქვათ, რომელიღაც ზღვარს ქვემოთ არიან, ну, მაგალითად, негативური გადასახადის ფორმა არის ნებისმიერი ვაუჩერი, ხო? აი, სასწავლო ვაუჩერი, რომელსაც ჩვენი სტუდენტები იღებენ, არის ნეგატიური გადასახადი, ანუ ჩვენ გადასახადებიდან უბრუნებთ ფულს იმათ, ვისაც კონკრეტული საჭიროებები აქვთ. შეიძლება ეს საჭიროები იყოს სოციალური, შეიძლება ამ შემთხვევაში, მაგალითი შემთხვევაში, აკადემიური და ასე შემდეგ, ხო? და მე ვფიქრობ, რომ თუ კი ჩვენ გვაქვს მიდგომა, რომ ნეგატიური ექსტერნალობის წარმომშობი ადამიანები და სუბიექტები უნდა, ასე ვთქვათ, ფინანსურად ბჭყალებში დაისაჯონ, ხო, გავიხსენოთ ის polluter's pays პრინციპი, შეგვიძლია ასევე შემოვიღოთ წახალისება ნეგატიური გადასახადით იმ პირების, რომლებიც მნიშვნელოვან პოზიტიურ გავლენას ახდენენ საზოგადოებაზე, ან გარემოზე, ან ასე შემდეგ, ხო? ან მინიმუმ ეს დაჟჯადი არ იყოს, ხო? ეხლა მესმის, რომ ბევრი გამოწვევა ასეთ სისტემასთან დაკავშირებით, შეიძლება ბევრი კითხვა იყოს, მაგრამ ცხადია, ყველა კითხვაზე პასუხი არასოდეს არ არის, აქ საუბარი არის პრინციპზე, რომელიც შემდეგ შეიძლება იყოს გადათარგმნილი ბევრ ნაირ და ბევრ მექანიზმში, ხო? აი, მაგალითისთვის ვიძახი, რომ თუ კი, რა ვიცი, ჩემ ეზოში, ჩემ საკუთრებაში დგას ხე, რომელიც საზოგადოებამ, რაღაც დემოკრატიული ინსტიტუტების ქმედების შედეგად ჩათვალო რაღაც ფასეულობას წარმოადგენს საზოგადოებისთვის და ეს ხე არ უნდა მოიჭრას, მე ამ ხის არ მოჭრისთვის კომპენსაცია საზოგადოებამ უნდა გადაიხადოს. Ну, თუ გინდათ, ასე ვთქვათ, ამ ხის ქვეშ გავლა, ან უკეთეს შემთხვევაში ჩემი ნებართვით ამ ხის ძირში დასვენება, ცხადია, ეს უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ანაზღაურებადი, ხო? მე მაშინ შეიძლება ეს გადავიფიქრო და ეს ხე პრობლემა კი არ გახდეს, პირიქით, ჩემთვის გახდეს ინტერესი, რომ ეს ხე რა შეიძლება დიდხანს არსებობდეს და, არც კიდე უფრო მეტად მოუვარო, ხო? ან მაგალითისთვის, ხო, ახლა ჩვენ ყოფაცხოვრებაში ყოველთვის არის ეს დილემა, ხო? ესეთი კონფლიქტი არის, რომ მაგალითად, ძველ თბილისში სახლები ძველდება, მესაკუთრეებს ჭირდებათ მათი რეკონსტრუქცია, ჩვეულებრივი ადამიანური პირობების მისაღწევად. ეს რეკონსტრუქციები არის დაკავშირებული უძრავი ქონების და კულტურული მემკვიდრეობის გადაკეთებასთან და აი აქ მოვდივართ კონფლიქტში საკუთრების უფლებას და ადამიანის უფლებას შორის, რომ კომფორტულ გარემოში იცხოვროს და იმას შორის, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, მოგწონს, როცა ჩავილით და შეიძლება წელიწადში ერთხელ ჩავიაროთ, ან ჩვენი ტურისტისთვის მოგწონს, რომ ეს შენობა იყოს ისე, როგორც არის, ხო? მაშინ ჩვენ საზოგადოება ალბათ და სამართლიანი იქნება, უნდა შევთანხმდეთ, რომ ეს პოზიტიური ექსტრემალობა, რომელიც ვიღაცამ შექმნა და იდეაში ჩვენ მაინდამაინც დიდი მონაწილეობა არ მიგვიღია, ან არაფერი მონაწილეობა არ მიგვიღია, შენარჩუნებული იქნას, უბრალოდ ამაში უნდა გადავიხადოთ გადასახადი, ხო? ანუ ჩვენ საზოგადოება, არა კონკრეტულმა ფირმა, არამედ საზოგადოებამ, ხო? მეორე მხრივ, ესეთი ეკონომიკური მექანიზმი, ხო, მოგცემს საშუალებას, რომ კარგად დავფიქრდეთ, რა არის მართლა ჩვენთვის ფასეული,
იმიტომ რომ თუკი ამაში ფულის გადახდა არ ღირს, ან რაღაცა ფულის გადახდა არ ღირს, რაც მესაკუთრისთვის დამაჯერებელი იქნება, რომ გადაწყვეტილება ან შეცვალოს, ან იმგვარად გააკეთოს, რომ ეს პოზიტიური ექსტერნალობა არ დაიკარგოს, მაშინ, ასე ვთქვათ, ბევრ რაღაცაზე შეიძლება, რაც ახლა თუ არაფერი არ გვიჯდება, იყოს რა. ხო, იყოს რა მიდგომა აღარ იქნება, ხო? მაშინ ჩვენ ზუსტად დავფიქრდებით, რომ ეს მართლა წარმოადგენს ჩვენ კულტურულ მემკვიდრეობას, ეს მართლა წარმოადგენს, ასე ვთქვათ, რა ვიცი, მემორიალურ ღირებულებას, ეს მართლა წარმოადგენს ჟანგბადის ისეთ წყაროს, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანია და ასე ვთქვათ, ბევრად უფრო მეტი კონსენსუსი იქნება საზოგადოებაში, ჩვენ როგორ უნდა შევხედოთ და შევაფასოთ ესა თუ ის მოვლენა ან ესა თუ ის ქმედება, ხო? ეხლა სასწორი გადახრილი არის, ასე ვთქვათ, ხოლოდ ქმედების და უარეს შემთხვევაში წარმატების დაჟდისკენ, იმიტომ რომ მე რო ცუდი ხე დამერგო, მე რო ცუდი ფასადი გამეკეთებინა მოყვანილ მაგალითებს და მე რო ცუდი უნივერსიტეტი გამეკეთებინა ან სკოლა, ეს იდეაში არავითარი ვალდებულება არ წარმომეშვებოდა და მოლოდინის საზოგადოების მხრიდან. როგორც კი მე აქ, ასე ვთქვათ, შეიძლება შემთხვევითაც კი გამოვიდეს, მაგრამ გამომივიდა, ასე ვთქვათ, რაღაცა კარგი, ამის ნაციონალიზაცია ხდება და როგორც კი ეს რაი ვინმესთვის, ასე ვთქვათ, ამის არ ქონა, ასე ვთქვათ, გამოკლება ამის ამ სიკეთის ნეგატიურ გავლენას ახდენს, ეგრევე ისევ ხდება ჩემი ვალდებულება, ხო? ანუ ერთ პრინციპსაც კი ვერ მიუყვები, თორედაც ერთ შემთხვევაში პრივატიზება და მეორე შემთხვევაში ნაციონალიზა, არა, ერთ და იგივე, ასე ვთქვათ, ქმედებაში, ერთ და იგივე მოვლენაში გააჩნია ჩვენ რომელ მხარეს ავართ ამ ქმედების. შეიძლება რაღაც მომენტში ეს იყოს ნაციონალიზებული, ანუ ყოველას გვეკუთვნის და ისედაც ასე უნდა იყოს, ან ეს ჩემი თავის ტკივილი არ არის, ეს არის, ასე ვთქვათ, თავის ტკივილი იმ ადამიანის, ვინც იდეაში ყველაზე მეტად არის, ასე ვთქვათ, ბჭყალებში დამნაშავე ისეთ იმაში, რომ ეს მოვლენა შედგა, ხო? ხა პოზიტიური ექსტერნალობების ანაზღაურების და წახალისების მექანიზმები ძალიან ასე წერტილოვნად სადღაც არსებობს, მაგრამ არ არის ისეთი სისტემური და ისეთი ზოგჯერ დრაკონული, როგორც არის ნეგატიური ექსტერნალობების დაჟჯის მექანიზმი. რაც კიდევ ერთხელ და რაც მთავარი დილემა ჩემთვის და გამოწვევა ამ საკითხში, არ ახდენს ადამიანის მოტივირებას, რომ მან რაღაცა გააკეთოს, რაც შეიძლება კარგი იყოს არა მარტო მისთვის, არამედ სხვისთვისაც. იმიტომ რომ ეს კარგი სხვისთვის, მისი, ასე ვთქვათ, წახალისება კი შეიძლება კი არ აღმოჩნდეს ამ საქმეში, არამედ ხელისშემშლელი ფაქტორი ან დემოტივატორი. ამიტომ ეს საკითხი არ არის მხოლოდ ფილოსოფიური საკითხი ან რაღაცა მორალის საკითხი, ხო? ეს არის საკითხი, რომლის სწორად გადაწყვეტამაც ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ეკონომიკა, ჩვენი სამოტივაციო სისტემა შეიძლება ბევრად უკეთესი გახადოს და ბევრი კონფლიქტი მოაგვაროს, რომელიც დღეს საზოგადოებაში არის. ასე რომ იმედი მაქვს, ესე იგი, სწორად გადმოვეცი ის საფიქრალი, რომელიც მე მქონდა. იმედი მაქვს, რომ ეს არ არის საფიქრალი, რომელიც ერთ კერძო ადამიანს აწუხებს და გონია, რომ საკმაოდ ცხვილ მასშტაბიანი თუ არა გლობალური პრობლემაა და ჩვენ უნდა ვიფიქროთ პოზიტიური ექსტერნალობების კიდე უფრო სწორად შეფასებაზე, ზოგიერთ შემთხვევაში წახალისებაზე და ყველა შემთხვევაში
არ უნდა იყოს ეს დაჟჯადი. Dilema რომ ნეგატიური ექსტერნალობების მიკუთვნება ხდება აგენზე, ხოლო პოზიტიური ექსტერნალობების მიკუთვნება ხდება საზოგადოებაზე, არ უწყობს ხელს, რომ ჩვენ ჰარმონიულ საზოგადოებაში ვიცხოვროთ და ეს საზოგადოება ხვალ უკეთესი გახდეს ვიდრე დღეს. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. Იმედია ეს დრო სასარგებლო იყო თქვენთვის და ამ თემებზე ფიქრს და მსჯელობას გავაგრძელებთ.